Parlamentis mir დამტკიცებული კანონი, რომელიც კონსტიტუციას ეწინააღმდეგება. Ასე ყოველ შემთხვევაში იუსტიციის ყოფილი მინისტრის ყოფილი მოადგილე ფიქრობს. Საუბარია რეგულაციაზე, რომელიც 2015 წლამდე მიწის უცხოეთის მოქალაქეებზე გასხვისებას კრძალავს. Თინა ბურჯალიანს ცვლილებების ავტორი ზურაბ ყემალაძე პასუხობს. Депутатს მაღალჩინოსნის პროფესიონალიზმში ეჭვიებარება. Თუ კანონდებელ სასოფლო სამეურნეო მიწის არარაციონალური განკარგვა აწუხებს ან ქვეყნის უშიშროების, ეკონომიკური უსაფრთხოების ან ეკოლოგიის დაცვა აქვს გამიზნული, მაშინ რეგულაციები და შეზღუდვები უნდა ეხებოდეს საკუთრების ობიექტს და არა მესაკუთრეს. Ეს არის ამონარიდი იუსტიციის მინისტრის ყოფილი მოადგილის წერილიდან. Თინა ბურჯალიანი სტატიაში აღნიშნავს, რომ უცხოელებისთვის საქართველოში მიწის შეძენაზე შეზღუდვის დაწესება დისკრიმინაციულია. პარლამენტის მიერ დამტკიცებული კანონი კი არაკონსტიტუციური. Ამის თქმის საფუძველს ყოფილ მაღალჩინოსან საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება აძლევს საქმეზე დანიის მოქალაქე ჰეიკე კრონკვისტი საქართველოს პარლამენტის წინააღმდეგ. Სასამართლომ დაადგინა, რომ 21-ე მუხლით გარანტირებული უფლება ეკუთვნის ყველას და კონსტიტუციური ნორმა არ განსაზღვრავს უფლების სუბიექტთა ექსკლუზიურ წრეს, მათ შორის მოქალაქეობის ნიშნით. ეს კი იმას გულისხმობს, რომ საქართველოს კონსტიტუცია არ ანსხვავებს ერთმანეთისგან საქართველოს და უცხო ქვეყნის მოქალაქეს საკუთრების უფლების რეალიზების თვალსაზრისით. Კონსტიტუციასთან აშკარად შეუსაბამო ნორმების მიღებასთან ერთად პარლამენტმა დაუშვა სამწუხარო პრეცედენტი. უკან დააბრუნა საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ არაკონსტიტუციურად ცნობილი სამართლებრივი რეჟიმი. ცვლილებების ავტორი თინა ბურჯალიანს კანონის უკეთესად წაკითხვას ურჩევს. ზურაბ ტყემალაძე დანიის მოქალაქის მაგალითს უადგილოდ მიიჩნევს და აცხადებს, რომ უცხოელებისთვის მიწის საკუთრებაში მოპოვება დროებით შეჩერდა. ტყემალაძის თქმით, საკანონმდებლო ინიციატივა საზოგადოებრივ ინტერესებს ემსახურება. Arasurat hak karmartebuli konstitutsiis 21 mukhli sada tseria rom sakutseba khalshoukhebelia ketakhvebit mara meore punkti ikve ari dadro kanunid gansazglu piroebshi sazogadoebis sacheroebisatvis shesadzlebelia droebiti shezgodva chven sakutrebashi sakutrebashi mopoebis droebiti shezgodva gavaketet rats rogorts khedavt konstitutsii dashobulia ეწინააღმდეგება თუ არა ცოტა ხნის წინ ძალაში შესული რეგულაცია კონსტიტუციის 21-ე მუხლს. ამაზე საუბარი საკონსტიტუციო სასამართლოში უჭერთ. წინასწარ შეუძლებელია იმის თქმა სასამართლო რა გადაწყვეტილებას მიიღეს, თუმცა თქვენ იცით, რომ საკონსტიტუციო სამართალ წარმოებაში არსებობს მექანიზმი, რაც ნიშნავს იმას, რომ თუ ადამიანი შემოიტანს სარჩელს და სასამართლო გადაწყვეტს, რომ ეს არის იგივე ნორმა, იგივე შინაარსის, რაზეც ადრეს სასამართლო მიმსჯელა, მაშინ ის მარტივი პროცედურით არსებითი განხილვის გარეშე განჩინებით უკვე ანტიკონსტიტუციურად ცნობს ახალ ნორმასაც. იუსტიციის მინისტრის ყოფილი მოადგილე ხელისუფლებას საკანონმდებლო საქმიანობის გარდა ეკონომიკურ პრიორიტეტებსაც უწუნებს. ინვესტიციების შემცირებაზე დღეს ნაციონალურ მოძრაობაშიც საუბრობენ. Ამ უგუნური კანონპროექტით უმრავლესობამ შეზღუდა პირდაპირი უცხოური ინვესტიციები საქართველოს ეკონომიკაში. იმ ფონზე, როცა ყველა საზომთ, მათ შორის საქართველოს მთავრობის თანახმად, საქართველოს ეკონომიკა კლებულობს. მიწების გასხვისებაზე ორწლიანი მორატორიუმის პარალელურად ხელისუფლება სახელმწიფო სტრატეგიას და მიწის კოდექსს შეიმუშავებს. ამისთვის უცხებათა შორისი კომისია თეა წულუკიანის ხელმძღვანელობით უკვე შექმნილია.